შენი პირველ საქართველოს მოქალაქე გაქარდა თავშოს. მე მინდა დღეს ერთი საათის წინ ჩვენთან საბოლოოდ ამერიკიდან დაბრუნდა გია ბარანიძე. მე მინდა რომ მასეც მივესალმო. სწორედ 4 წლის წინ გიას დახმარებით, ზურაბის დახმარებით და პრეზიდენტის ხელშეწყობით მე ჩემი არჩევანი უკვე გავაკეთე აი ამ დარბაზში, ამ ტრიბუნზე. ახლა ჩვენ ყველა უნდა გავაკეთოთ ჩვენი არჩევანი. რაც ხდება დღეს საქართველოში? ჩვენ ყველა ვიცით, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი არჩევნები. ეს არის ბოლო არჩევნები, რომლებიც გვაძლევს საშუალებას საბოლოოდ ამოვირჩიოთ წარსულსა და მომავალს შორის. თავისუფლებას, ესე იგი ისეთ სისტემას, რომელიც როცა ყველა ჩვენგანს შეიძლება ყოველდღიურად გააკეთოს არჩევანი იმაზე. მაგრამ ბევრი რამ ვერ შესრულდა, სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ ბოლომდე ვერ შევაფასეთ ის წინააღმდეგობა, რომელიც ჩვენ შეგვხდებოდა. და მაინც ჩვენ ასევე კარგად ვიცით, რომ ჩვენ ბევრი რამ გავაკეთეთ. ჩვენ ჩავიბარეთ წაგებული, დამცირებული ფეხქვეშ გათენილი საქართველო, რომლის არსებობამ ცოტა ვინმემ თუ იცოდა გარე სამყაროში და ვინც იცოდა, იმ მათი დიდი ნაწილიც ეჭვის თვალით უყურებდა. ჩვენ შევაჩერეთ გრევა, ჩვენ შევქმნით ახალი სახელმწიფო ინსტიტუტები, ჩვენ შევქმნით ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე დახვეწილი და თანამედროვე კანონმდებლობა და ჩვენ მივეცით ჩვენ ხალხს ის ინსტრუმენტი, რომლითაც უნდა დაიცვას თავისუფლებები ამ კანონმდებლობის მიხედვით ახალი სასამართლო სისტემა. ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ სულ ცოტა ხნის წინ ჩვენი ოპონენტები გვაძახებდნენ, რომ საქართველოში ვერასოდეს ვერ მივიყვანდით ბოლომდე სასამართლო რეფორმას. ყველა ხრიჭზე წავიდნენ იმისათვის, რომ იმედი ქონდათ საზოგადოების ინერტულობის. ჩვენ ჩავატარეთ გამოცდები, ავამუშავეთ ახალი სისტემა. ჩვენ ისიც კარგად გვახსოვს, როგორ გვაძახებდნენ, რომ ვერ შევინარჩუნებდით ლარის სტაბილურობას. რომ მოხდებოდა 1000%-იანი ვარდა ეროვნული ვარვების. დღეს ქართული ლარი არის აღმოსავლეთ ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე სტაბილური ვარვები. ჩვენ კარგად გვახსოვს, როგორ მოძღვრავდა ჩვენი ახლანდელი მთავარი ოპონენტი იმის თაობაზე, რომ საქართველო ვერასდროს შეძლებდა საკუთარი საზღვრების დაცვას. და ამიტომ ჩვენ უარი არ უნდა გვეთქო რუსეთის სასაზღვრო ჯარებზე. დღეს უცხო ქვეყნის მოსაზღვრეები ტოვებენ საქართველოს სტრატეგიულ საზღვრებს, საქართველოს უმთავრეს საზღვრებს და მათ ადგილს იკავებს დამოუკიდებელი საქართველოს სასაზღვრო ჯარი. ჩვენ კარგად გვახსოვს, როგორ გვეუბნებოდნენ, რომ ნავთობსადენი ვერასოდეს ვერ გავა საქართველოს და არა მხოლოდ გვეუბნებოდნენ, ყველაფერს აკეთებდნენ იმისათვის, რომ ეს გაკეთებულიყო. ნავთობსადენი უკვე აქ არის და უკვე ყოველდღიური რეალობაა. ჩვენ კარგად გვახსოვს და თქვენც კარგად გახსოვთ, ყველას კარგად გვახსოვს, როგორ გვეუბნებოდნენ, რომ საქართველოს არასოდეს შეასუნინებდნენ ევროპაში. რომ უნდა შევუყვებოდით ჩვენ დამორჩილებულ ბედს. მე მქონდა ბედნიერება პრეზიდენტის გვერდით მდგარიყავი სტრასბურგში საქართველოს დროშის აღმართვის ცერემონიალის დროს. ჩემ თვალწინ იმ წუთში ბევრმა რამ გაირბინა და გაიარა. მე მახსენდებოდა იმ წუთში დავით აღმაშენებელი, მახსენდებოდა თამარ მეფე, მახსენდებოდა სულხან-საბა ორბელიანი და მართალი გითხრათ, მაინდამაინც არ მახსენდებოდა პატიაშვილი. არ მახსენდებოდა რაზმაძე, არ მახსენდებოდა გოგუაძე. ამ მოვლენის გახსენებისას მომავალი თაობები უკვე ნამდვილად ვეღარ გაიხსენებენ ამ სახელებს. ისინი დიდი ხნის დავიწყებას მიცემული იქნებიან. მაგრამ ისინი გაიხსენებენ შევარდნაძეს და ისინი გაიხსენებენ მოქალაქეთა კავშირს. ახლა ყველა ეს ოპონენტი ერთ საბოლოო წინასწარმეტყველებას ჩაუჯდა ძალზე დიდი გულმოდგინებით, რომ ჩვენ მოქალაქეთა კავშირი, ჩვენ ახალი პოლიტიკური ძალა, საქართველოს მომავლის პოლიტიკური ძალა წავაგებთ მომავალ საპარლამენტო არჩევნებს. თქვენ წარმოიდგინეთ, უკვე პოსტებიც კი არის დანაწილებული. მე ახლა ხან დავბრუნდი ბათუმიდან, ჩემი ბავშვობის უსაყვარლეს ქალაქის ქუჩებში, შემიძლია გითხრათ, მქონდა სიამოვნება, რომ მეხილა საქართველოს პარლამენტის მომავალი ახალი თავმჯდომარე, საქართველოს უზენაეს სასამართლოს მომავალი ახალი თავმჯდომარე, ბატონი ჭაჭია უკვე გულმოდგინედ ამუშავებს ჩვენი საგარეო უწყების ახალ სტრატეგიულ მიმართულებებს და ალბათ ამას უნდა ჩაუდგეს სათავეში. თქვენ წარმოიდგინეთ, ჩემი შემცველიც გავიცანით, ძალიან სიმპათიური ადამიანი აღმოჩნდა პირად ურთიერთობაში სუფრაზე. როგორც ამბობენ, საქართველოს ახალი პრეზიდენტი ყავს სადღაც დამაგრებული. ოღონდ მის სანახავად კიდევ ერთხელ მომიწევს ჩასვლა.. ერთი სიტყვით, ყველა ამ ადამიანს დასჭირდება სერიოზული პოსტარჩევული სტრესის მკურნალობა. რადგან ჯანმრთელობას შევერხე, მე ისიც მინდა გითხრათ, რომ ზაფხულია ახლა და მაინც კარგად უნდა შევხედოთ რას ვჭამთ და რას ვსვამთ და 30 წლამდე ახალგაზრდებს არ ესმევათ პატიაშვილის ჭაჭიას და გოგუაძის ნაზავი კამპოტი. ძალიან სერიოზულ გართულებასთან არის დაკავშირებული ჯანმრთელობისთვის. ისეთ სერიოზულ გართულებასთან, რომ შეიძლება ამის შემდეგ დღეში რამდენიმე ვიაგრაც რომ დავლიოთ, უკვე ვეღარ აღვიდგინოთ ჩვეული ენერგია და ჯარი. მაინც ექიმების ოჯახიდან ვარ და ესე რჩევას მოვხდები. ამ არჩევნებს მე მინდა უთხრა ყველა მოქონდეთ. ამ არჩევნებს ჩვენ ვერ მოვიგებთ ზუსტად ისევე, როგორც ვერ ჩავატარეთ სასამართლო რეფორმა, როგორც ვერ გავიყვანეთ ნავთობსადენი, როგორც ვერ მივაღწიეთ ლარის სტაბილურობის შენარჩუნებას, როგორც ვერ შევედით ევროპის საბჭოში, ერთი სიტყვით ჩვენ ამ არჩევნებს მოვიგებთ. მოვიგებთ საქართველოს მომავლის საკეთილდღეოდ. რა უნდა ვაკეთოთ იმისათვის, რომ ეს მართლაც რეალობად იქცეს? პირველ რიგში ფინანსური წესრიგის დამყარება. ჩვენ ამ დღეებში უკვე დავიწყეთ სერიოზული ნაბიჯების გადადგმა საქართველოს საზღვრებთან მიმართებაში, რაც უკვე ჩვენმა ოპონენტებმა მონათლეს როგორც ეკონომიკური ბლოკადა, ეს მართლაც არის ბლოკადა, მაგრამ ეს არის ბლოკადა მათი ჯიბეების, იმ ადამიანების ჯიბეების, ვინც ძარცვავს საქართველოს და ეს ბლოკადა გაგრძელდება, გაძლიერდება, იქნება აბსოლუტურად წყალგაუმტარი ჯებირები შექმნილი, მაგრამ ეს ასევე გაცვლის გზას ჩვენი მოქალაქეებისთვის, რათა მათ მიიღონ შემოსავლები. ეს არის მცირე ბიზნესის განვითარება. მცირე ბიზნესის მთავარი შემაფერხებელი დღეს საქართველოში არის კლანების ბატონობა, კლანების მიერ და ოლიგარქიების შექმნა და კლანების მიერ ეკონომიკაში მართველი პოზიციების შენარჩუნება ეს განპირობებულია იმითაც, რაც ხდება ჩვენ საზღვრებზე, რაც ხდება საქართველოს ცალკეულ რეგიონებში, მაგრამ ამაში დიდი წვლილი მიუძღვის ასევე სამწუხაროდ ჩვენი ცენტრალურ ხელისუფლების სერიოზულ გოლებს. ამ კლანების დამარცხების გარეშე ყველა ჩვენგანს არ აქვს მომავალი. საქართველოში მცირე ბიზნესს, ისევ როგორც ბიზნესს, კლანების, სახელმწიფო და პოლიტიკური მონოპოლიების კრიშების სისტემის გარეშე არანაირი მომავალი არ აქვს. ესე ჩვენი შემდგომი ოთხწლიანი ვადის უმთავრესი ამოცანა უნდა იყოს. განათლება, უცხო ენების სწავლა, ჩვენი უზარმაზარი პოტენციალი მსოფლიო ბაზრის ენაზე გადმოთარგმნა და ჩვენ ეს პოტენციალი გვყავს, ეს პოტენციალი იმყოფება ამ დარბაზში, ეს პოტენციალი საქართველოს უკლებულ ყველა კუნჯში. აი ამ პოტენციალის ამოქმედება. ესეც შემდგომი ოთხწლიანი ვადის უმთავრესი ამოცანა ერთ სიტყვით ჩვენ შევინარჩუნეთ ჩვენი ქვეყნის საერთაშორისო პოზიციები, მაგრამ ახლა მთელი ძალი, მთელი სხეული, მთელი სახით მთლიანად უნდა მოვტრიალდეთ საქართველოს შიდა პრობლემებისადმი. იცით, მე კარგად ვიცი და თქვენც იცით, რომ არის ძალიან წარმატებული და მშვენიერი ქვეყანა ჰოლანდია და ჰოლანდიელები ამბობენ, რომ ღმერთმა შექმნა სამყარო და ვინაიდან მათ თავის ტერიტორიის 1/13 ზღვას მოსტაცეს, ჩვენ შევქმნით ჩვენი ხელით ჰოლანდია. საქართველო ღმერთმა შექმნა არა მხოლოდ სამყარო, ღმერთმა შექმნა ასევე საქართველოს მიწა-წყალი. ამგვარად ჩვენი ამოცანა ბევრად უფრო ადვილია. ბევრად უფრო მარტივია და შეიძლება მეორე მხრივ უფრო რთულიც არის. შევქმნათ ძლიერი, მდიდარი და თავისუფალი საქართველო. ის საქართველო, რომლითაც იამაყებენ მომავალი თაობები. და მხოლოდ მომავალი თაობები შეძლებენ ასეთ საქართველოს ყველა მონაპოვარის დატკბობას. ამიტომ მე თეთრი შურით ვშურთ მათი. მაგრამ მე ისევე მიჩნევ მათგან უპირატესობის განცდა. ვინაიდან ის საქართველო, რომლითაც ისინი იამაყებენ, რომელშიც ცხოვრებაში ისინი ისიამოვნებენ, ის იქნება მხოლოდ ჩვენი თაობის ხელით შექმნილი. აი ჩვენი ხელით შექმნილი. დიდი მადლობა.